Შეწყდეს პოლიტიკური შეხედულებების გამო უნივერსიტეტების პროფესორ-მასწავლებლების გათავისუფლება. მოთხოვნით დღეს სტუდენტთა საინიციატივო ჯგუფმა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ინაქცია გამართა. ისინი მიმართავენ ყველა უნივერსიტეტის ლექტორებს სოლიდარობა გამოუცხადონ გათავისუფლებულ პროფესორებს. ასევე მოუწოდებენ გიგითევზაძეს შეწყვიტოს საკუთარი პოლიტიკური შეხედულებების გამო კვალიფიციური პროფესორების უნივერსიტეტიდან გაშვება. სამწუხაროდ მოხდა ესეთი ფაქტი, რომ 25 ლექტორი იქნა დათხონილი აი ამ უნივერსიტეტიდან, ილიაუნიდან, რაც ყოვლადმიუღებელია ჩვენთვის. არ დაუშვებთ იმას, რომ პოლიტიკური ნიშნით იდევნებოდეს ჩვენს უმაღლეს სასწავლებლებში ჩვენი ლექტორები, მით უმეტეს ისეთი სრულფასოვანი ლექტორები, რომლებიც ქალბატონი ამ შემთხვევაში მაია გახდათ, და ჩვენ ყველა ლექტორს მოუწოდებთ, რომ ერთმანეთის სოლიდარულები იყვნენ, ვინაიდან ჩვენ მიგვაჩნიათ, თუ დღეს ისინი ხმას არ მოიღებენ, მათ მიადგებიან და ანალოგიურ ფაქტს განახორციელებენ.